საღამო მშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოს უნივერსიტეტის ანთროპოლოგიის დოქტორანტი მანანა წერეთელი და რევას ტაბატაძე, რომელიც გახლავთ ევროპული ენებისა და ფილოლოგიის დეპარტამენტის ლექტორი, საერთაშორისო ტრენერი არაფორმალურ განათლებაში. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თემა არის საკმაოდ საინტერესო და მეთანხმებით ალბათ თქვენ და ასევე ჩვენი ტელემაყურებლები, რომ ზაფხულის ციებცხელება ფაქტობრივად დაიწყო, მხედველობაში მაქვს აბიტურიენტების ციებცხელება და ისინი მათ მიერ ხდება სხვადასხვა უნივერსიტეტების შერჩევა. საინტერესოა საქართველოს უნივერსიტეტში რა ხდება, რა პროგრამები გაგაჩნიათ, ზოგადად ამ პროგრამების შესახებ კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, იმისათვის რომ ტელემაყურებელმა მიიღოს გარკვეული ინფორმაცია. კაპიტან მანანა, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა, რა პროგრამები აქვს საქართველოს უნივერსიტეტს? დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისთვის, რომ მოგვეცით შესაძლებლობა ვისაუბროთ ჩვენი უნივერსიტეტის შეთავაზებებზე და კონკრეტულ პროგრამებზე. ჩვენ წარმოვადგენთ საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებათა სკოლას. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ ჩვენთან საბაკალავრო პროგრამების გარდა არსებობს ასევე და ფუნქციონირებს როგორც სამაგისტრო საფეხური, ასევე სადოქტორო. საბაკალავრო პროგრამებს რაც შეეხება, ჩვენთან ფუნქციონირებს არქეოლოგიის, არქიტექტურისა და დიზაინის, ისტორიის, ხელოვნებათმცოდნეობის, ინგლისური და ქართული ფილოლოგიის მიმართულებები, ასევე აღმოსავლეთმცოდნეობისაც. ზოგადად ჩვენი უნივერსიტეტი ორიენტირებული არის იმაზე, რომ მაქსიმალურად მოახერხოს სტუდენტების ჩართულობა სხვადასხვა პროგრამებში, სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიებებში, იმისთვის, რომ მათ საბოლოო ჯამში შეძლონ აქტიური დასაქმება. ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტების 93% დასაქმებულია და ეს არის ჩვენი უნივერსიტეტის ძირითადი პრიორიტეტი. ნამდვილად არის პრიორიტეტი, იმიტომ რომ ზოგადად ვიცით, დასაქმება ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემაა საქართველოში, ჯერ კიდევ სოციალური ფონიდან გამომდინარე, ამიტომ ალბათ ეს მნიშვნელოვანია და ყურადსაღებია. ბატონ რევას, ინგლისური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამების შესახებ თუ შეიძლება რომ გითხრათ და შემდეგ ჩავშალოთ ყველა პროგრამა. დიახ, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიერესალმები ჩვენს მაყურებელს. ვთვლი რომ საქართველოს უნივერსიტეტი არის უნივერსიტეტი, სადაც ღებულობენ სტუდენტები იმ ცოდნას, რომელიც მნიშვნელოვანია ქართული ბაზრისათვის და არა მარტო ქართული ბაზრისათვის, საერთაშორისო დონეზეც. რაც შეეხება ინგლისური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამას, ამავდროულად ჩვენ გაგვაჩნია ინგლისური ფილოლოგიის სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამაც. ინგლისური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამა მეტად საინტერესო პროგრამაა, იმდენად რამდენადაც სტუდენტები ეუფლებიან ინგლისურ ენას, მათთვის ეს არის ძირითადი. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ სტუდენტებს ეძლევათ საშუალება აირჩიონ მეორე ევროპული ენიდან რომელიმე და ეს მათთვის აუცილებელია, შეიძლება იყოს გერმანული, ესპანური, ფრანგული, იტალიური და ის რაც ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი პრიორიტეტულია საქართველოს უნივერსიტეტისათვის, ეს არის მეორადი პროფესიის არჩევის შესაძლებლობა. მაგალითისათვის, თუ სტუდენტი სწავლობს ინგლისური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამაზე, მას შეუძლია აირჩიოს მეორად სპეციალობად პარალელურად, დიახ, 60 კრედიტი გაიაროს, კერძოდ შეიძლება იყოს PR, ჟურნალისტიკა, ამავდროულად შეიძლება იყოს აღმოსავლეთმცოდნეობა, ისტორია და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად სტუდენტი, რომელიც სწავლობს ხელოვნებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებათა სკოლაში, მას შეუძლია ორი პროფესია მიიღოს, ორ პროფესიას დაეუფლოს. ეს შეიძლება იყოს ძირითადი, რა თქმა უნდა, ინგლისური ფილოლოგია და მეორადი აღმოსავლეთმცოდნეობა, ისტორია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ფიქსირდება თავისთავად დიპლომშიც და ფაქტობრივად სტუდენტი იღებს დიპლომს, სადაც უფიქსირდება ორი პროფესია. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ სწავლების პროცესში ჩართული არის მაღალკვალიფიციური პერსონალი, იგულისხმება არა მარტო ქართველი, არამედ უცხოელი სპეციალისტები, რომლებიც მოღვაწეობენ ჩვენს უნივერსიტეტში, მაგალითად ირლანდიიდან, იტალიიდან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვცდილობთ შესაბამის მეორე ევროპული ენა და პირველი, ამ შემთხვევაში ინგლისური, შეხება გქონდეთ სტუდენტებს თვითონ ამ ენის წარმომადგენლებთან, native speaker-ებთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული სტუდენტისათვის. მეც საქართველოს უნივერსიტეტის კურსდამთავრებული გახლავარ, დაგზავნება მოყავთ. საბაკალავრო სამაგისტრო საფეხური გავიარე საქართველოს უნივერსიტეტში, ეხლა ვეუფლები დოქტორანტურას.
რაც გულისხმობს იმას, რომ სტუდენტებზე ორიენტირებული სწავლება ხაზს უსვამს იმას, რომ თვითონ უნივერსიტეტია მოტივირებული სტუდენტი, რომელიც კარგად სწავლობს, მაღალი აკადემიური მოსწრება გააჩნია, თვითონ უნივერსიტეტში დაიტოვოს და მისი შესაძლებლობა რომ იქ იმუშაოს. და ამის არაჩვეულებრივი მაგალითი ქალბატონი მანანაც აგრეთვე ქალბატონი მანანაც ანთროპოლოგიის მიმართულებით გახლავთ სპეციალისტი და ფაქტობრივად უნივერსიტეტი ხელს მიწყობდა სტუდენტის ამპლუაში როდესაც ვიყავი რომ წასულიყავი გაცვლით პროგრამებში მიმეღო მონაწილეობა და სრულად დაეფინანსებინოთ ეს ყველაფერი ჩემთვის არა მარტო ევროპის არამედ ამერიკის უნივერსიტეტებშიც აქ მინდა დავძინო რომ ჩვენ გვაქვს ქართული ფილოლოგიის აღმოსავლეთმცოდნეობის ხელოვნებაცოდნეობის საბაკალავრო პროგრამები ხას გავუსვავ აღმოსავლეთმცოდნეობის საბაკალავრო პროგრამას იმიტომ რომ სტუდენტებს საშუალება ეძლებათ გაიარონ რომელიმე სამი ძირითადი ენიდან ერთ-ერთი ეს შეიძლება იყოს სპარსული, არაბული და თურქული. უპირატესობა რა გახლავთ? ჩვენ ამ პროგრამის სტუდენტებს ვუშვებთ სპეციალური მიმართულების უნივერსიტეტებთან, მაგალითად ჩვენი სტუდენტები, რომლებიც ეუფლებიან სპარსულ ენას, ჩვენ მათ ვუშვებთ ირანში, ეხლა ჩვენი ერთ-ერთი სტუდენტი ნინო ზაბახიძე იყოფებოდა იორდანიაში, რომელიც ეუფლება არაბულ ენას. ფაქტობრივად ჩვენ ვაძლევთ საშუალებას სტუდენტებს, რომ ეს თეორიული ცოდნა გამოიყენონ პრაქტიკული თვალსაზრისით, რადგან შემდეგ გაუადვილდებთ დასაქმდნენ ამა თუ იმ პოზიციაზე. აი სწორედ ამაში გვეხმარება ჩვენ საქართველოს უნივერსიტეტის კარიერული განვითარებისა და ხელშეწყობის სამსახური. ფაქტობრივად თითოეულ სტუდენტს ეს დეპარტამენტი უგზავნის სპეციალურ შეთავაზებებს, რაც გააჩნიათ ამა თუ იმ ორგანიზაციებს და სტუდენტები აგზავნიან საკუთარ მონაცემებს მიკიან შესაბამის კომპანიებში და საქმდებიან. 93% ქალბატონმა მანანამ ახსენა ძალიან მაღალი მაჩვენებელია. შეიძლება ითქვას, რომ დანარჩენი 7% სწავლას აგრძელებს სამაგისტროს სადოქტორო მიმართულებაზე, უცხოეთში, საქართველოში და ზუსტად ამაში გვეხმარება ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტი. ამავდროულად მნიშვნელოვანი ხაზი გავამახვილოთ და გავუსვოთ გავამახვილოთ ქართული ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამაზე, რაც ძალიან პოპულარულია და ხშირ შემთხვევაში საზოგადოებას გონია, რომ მხოლოდ ქალბატონები აბარებენ ქართული ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამას, მაგრამ ეს ასე არ არის. ძალიან ბევრი ვთქვათ ვაჟი სწავლობს, რაც გულისხმობს იმას, რომ ძალიან საინტერესო და ამავდროულად მნიშვნელოვანი პროფესია. აქაც სტუდენტებს შეუძლიათ აირჩიონ მეორადი პროფესია და ფაქტობრივად 4 წლის გასვლის შემდეგ მათ მიიღონ დიპლომი, სადაც ექნება ძირითადი პროფესია ქართული ფილოლოგია და მეორადი სპეციალობაც. და ხელოვნებაცოდნეობის საბაკალავრო პროგრამა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია ძალიან ბევრი მემორანდუმი სხვადასხვა უნივერსიტეტთან და არა მარტო უნივერსიტეტთან, ორგანიზაციებთან, რომლებიც პოტენციური დამსაქმებლები არიან სამომავლო თვალსაზრისით, ვთქვათ მუზეუმებთან და ასე შემდეგ. უნდა აღინიშნოს, რომ ერთ-ერთი ჩვენი სტუდენტი, ელინა ვალაიტე, იმყოფებოდა იტალიაში, გაცვლითი პროგრამით, სადაც მან პრაქტიკა გაიარა ხელოვნებაცოდნეობაში. ელინა ჩემი სტუდენტიც გახდა, ძალიან კარგი აკადემიური მოსწრების სტუდენტი გახდა და ფაქტობრივად უნივერსიტეტმა მისცა საშუალება, რომ ის წასულიყო უცხოეთში, გაევლო სტაჟირება, ვთქვათ, გამოიყენებინა თეორიული ცოდნა პრაქტიკული თვალსაზრისით და ზუსტად ეს არის ის, აი აბიტურიენტებს მინდა გავუზიარო ეს ჩემი, ვთქვათ, შეხედულება საქართველოს უნივერსიტეტისადმი, რომ სწორედ საქართველოს უნივერსიტეტი ეხმარება მათ. მიიღონ თეორიული ცოდნა პრაქტიკული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენი ლექტორები პრაქტიკოს ლექტორები არიან და ეს ყველაფერი თეორიად არჩება, ეს პრაქტიკული თვალსაზრისით პოვებს გამოვლენებას. დიდი მადლობა ბატონ რევას, თქვენ ფაქტობრივად ისაუბრეთ უკვე საერთაშორისო გამოცდილების შესახებ, თუმცა სხვა პროგრამებში რა ხდება, ესეც მაინტერესებს. ასევე გაცვლითი პროგრამების შესახებ, დასაქმების პროგრამა ეს უკვე გამოვყავით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. და არა ერთი ფაქტი და არა ერთი მაგალითი მოიყვანეთ, თუმცა ალბათ სრული ჩამონათვალი ჩვენ დღეს გადაცემაში ამის საშუალებას დროის გამო ნამდვილად არ მოგცემს, მაგრამ სახეზე ხართ ორი წარმომადგენელი, რომელიც უკვე დასაქმებული ხართ და საკმაოდ მაღალი სტატუსით. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ მანანა, საინტერესოა არქიტექტურისა და დიზაინის პროგრამის შესახებ რას გვეტყვით. ეს არ არის ახალი პროგრამა, ეს არ არის ახალი სფერო, მაგრამ დაინტერესება მიმართულებით ახალია. საინტერესოა რას ეტყვით ჩვენს ტელემაყურებელს. აი, სწორედ ის რომ არქიტექტურისა და ინტერიერის მიმართულება ჩვენთან არსებობს, ეს არის გამოწვევაზე პასუხი, ზუსტად რა გამოწვევაც არსებობს ჩვენ ქვეყანაში ზოგადად,
და მე ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ ჩვენთან არის არქიტექტურის ბიურო არსებობს, რომელიც ჩვენ სტუდენტებს უშუალოდ აძლევს იმის საშუალებას, რომ იმუშაონ სხვადასხვა პროექტებზე. ამ პროექტებზე ისინი შეკვეთებს იღებენ როგორც უშუალოდ ჩვენი უნივერსიტეტისგან, ასევე სხვა კომპანიებისგან. ისინი ამ ყველაფერში იღებენ ანაზღაურებას. რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ სტუდენტი ყოველგვარი გამოცდილების გარეშე, ვთქვათ, პირველი და მეორე კურსის სტუდენტი პირდაპირ შედის და რაღაცას აკეთებს და გეგმავს თავისი, ესე ვთქვათ, ინიციატივით. მაშინ ჩვენ ვისაუბრებდით ხარისხზე და უშუალოდ. ამ ყველაფერს ხელმძღვანელობას უწევენ მათი მენტორები. მე ასევე ყურადღება მინდა გავამახვილოს, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები და ამ მიმართულების კონკრეტულად პოპულარობა ზუსტად იმან განაპირობა, რომ ისინი სხვადასხვა სახის სატელევიზიო პროექტებში არიან ჩართულები. ამ შემთხვევაში ნანუკას შოუს პროექტს გულისხმობ, ეს იყო გორგიასთან, საქართველოს უნივერსიტეტთან და ნანუკას შოუსთან ერთად ერთობლივი პროექტი, სადაც ჩვენი უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტები თავიანთ მენტორებთან ერთად საშუალებას აძლევდნენ, თქვათ, იმ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარი სახლი გაარემონტონ ისეთ დონეზე და დაგეგმონ ინტერიერი ისეთ დონეზე, რომ მათთვის ეს იყოს ძალიან პროფესიული დონეზე და კომფორტულად შეიძლება გააკეთოს, მაგრამ ისეთი ვიზუალური სტანდარტებში ვერჯდებით. სტანდარტების შესაბამისად და სწორედ აი ამ პროექტის შემდეგ დაიწყო უკვე ამ მიმართულების ძალიან აქტიური პოპულარობა ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. ვიტყოდი იმას, რომ თუ ჩვენთან მოსული ნებისმიერი სტუდენტი ყველა იმ შესაძლებლობას, რასაც სავაზობს საქართველოს უნივერსიტეტი სათავისოდ გამოიყენებს, ისინი საბოლოო ჯამში ნამდვილად იქნებიან კონკურენტუნარიანები. სასურველი არის, რომ რა თქმა უნდა იყოს მაღალი აკადემიური მოსწრება იმისთვის, რომ უკვე უნივერსიტეტმა უშუალო რეკომენდაციები გაუწიოს, სხვადასხვა კომპანიები იქნება ეს თუ ორგანიზაციები. დიდი მადლობა ბატონ რევას. აღმოსავლეთ მცოდნეობის პროგრამის შესახებ გითხარით და შემდეგ ისევ დაუბრუნდები. დიახ, როგორც მოგახსენეთ, აღმოსავლეთ მცოდნეობის საბაკალავრო პროგრამა ძალიან საინტერესო პროგრამაა. იმდენად რამდენადაც სტუდენტები რეგიონ მცოდნეობას ეფუძნებიან, ეუფლებიან და ამავდროულად შეუძლათ აირჩიონ სამიანიდან ერთ-ერთი. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს შესაძლებლობა სტუდენტებს ხშირად არ ეძლებათ სხვადასხვა უნივერსიტეტში. ეს არის როგორც უკვე აღვნიშნე, არაბული, თურქული და სპარსული. და შესაბამის საელჩოებთან ურთიერთობით და თანამშრომლობით სტუდენტები იღებენ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობას. უნდა აღინიშნოს ძალიან აქ არის ძალიან მაღალი დაინტერესება, ამიტომ მეტი ინფორმაცია ალბათ მნიშვნელოვანია. მე მინდა დავამატო რამდენიმე დეტალი, რაც შეიძლება სტუდენტებს და სამომავლო სტუდენტებს დააინტერესოთ. უნდა აღინიშნოს, რომ ორშაბათს 27 მაისს საქართველოს უნივერსიტეტმა უმასპინძლა გრანდიოზულ ღონისძიებას. ეს იყო ჩვენი აღმოსავლეთ მცოდნეობის სტუდენტების მიერ დადგმული ვეფხისტყაოსანი შესაბამის ენებზე. ეს იყო ძალიან შესანიშნავი მოვლენა, საოცარი, იმდენად რამდენადაც როდესაც უყურებს სტუდენტი, რომელიც არის მეორე მესამე კურსის სტუდენტი და ასე თავისუფლად საუბრობს შესაბამის დონეზე, არაბულად, სპარსულად, თურქულად, მოწვეული არის ძალიან ბევრი ადამიანი საელჩოებიდან და ისინი ძალიან დიდ კმაყოფილებას გამოთქვამენ. სწავლის ხარისხს და დონეზე საქართველოს უნივერსიტეტში ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ აი ამ ორგანიზაციების მხარში დგომით და თვითონ საქართველოს უნივერსიტეტის ინიციატივით სტუდენტები მიდიან შესაბამის უნივერსიტეტებში. ჩვენ ძალიან ფართო სპექტრი გვაქვს უნივერსიტეტები, სადაც სტუდენტებს შეუძლიათ მიიღონ არსებული ცოდნა. ეს გახლავთ თქვათ სტამბულში, კოჩის უნივერსიტეტში, კოჩის უნივერსიტეტი ირანში, სხვადასხვა უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. ანუ შესაბამისი მიმართულების სტუდენტებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა არსებულ გაცვლით პროგრამებში. უნდა აღინიშნოს, რომ გაცვლითი პროგრამა ერთია რამდენად უნივერსიტეტი მიგვარებს საკითხს, რომ წავიდე გაცვლითი პროგრამით სხვა უნივერსიტეტში და რამდენად მიფინანსებს იქ ცხოვრების ხარჯებს. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში როგორც მოგეხსენება, ცხოვრების ხარჯები უფრო მაღალია, ვიდრე სწავლის გადასახადი. და მინდა სტუდენტებს და სამომავლო სტუდენტებს იმდენად მაღალი უკაცრავად ბატონ რევას, რომ ხანდახან შიშიც
გიქრობს რა ნამდვილად და ხშირ შემთხვევაში უწევთ სწავლასთან ერთად პარალელურად მუშაობა და მინდა მოგმართოთ აბიტურიენტებო რომ ამ შემთხვევაში საქართველოს უნივერსიტეტში თქვენ გიქნებათ მაღალი აკადემიური მოსწრება ეს თქვენთვის პრობლემას არ წარმოადგენს რამე თუ საქართველოს უნივერსიტეტი თქვენ დაგიფინანსებთ საცხოვრებლის, კვების, მგზავრობის ხარჯებს და ფაქტობრივად თქვენ მიდიხართ პირდაპირ უცხო ქალაქში, უცხო უნივერსიტეტში, იღებთ ძალიან სიღრმისეულ განათლებას, მოდიხართ შემდეგ უკან და ამ განათლებას ახმართ არა მარტო საქართველოს უნივერსიტეტის, მთელ საქართველოს და სწორედ ეს არის ის თავარი და ძირითადი ღირებულება, რაც საქართველოს უნივერსიტეტს გააჩნია. ჩვენ გვინდა შექმნათ ის კადრები, რომლებიც თავისუფლად დასაქმდებიან საქართველოს ბაზარზე, წვრილი შეიტანენ პატიოსნად, კეთილსინდისიერად არსებულ სფეროებში და ამავდროულად გააგრძელებენ სწავლას საერთაშორისო უნივერსიტეტებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი ძალიან ბევრი კურსდამთავრებული ხარ წამყვან უნივერსიტეტებში კიდევაც სწავლობს და აგრეთვე ძალიან კარგი პოზიციები უჭირავთ. ეს არის თქვათ ის თავარი ღირებულება, რაც ჩვენ საქართველოს უნივერსიტეტი გვთავაზობთ, იმიტომ რომ ჩვენი სლოგანია თუ მოგვაწოდეთ და მე კიდევ ვიცი რომ ძალიან ბევრი რამ უნდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებლებს. ერთ რამეზე უნდა გავამახვილო ყურადღება, ყველაფერზე უნდა გავამახვილო, მაგრამ ვეფხისტყაოსანი ეს ჩვენი ეროვნული საგანძური, რომლის შესახებაც მთელი მსოფლიო უკვე რა ვიცი, ახმოვანებას ვერ მალავს და ვეფხისტყაოსანი ქართველი სტუდენტების მიერ სხვადასხვა ენაზე წარმოდგენილი ეს ურთულესი ნაწარმოები ამას რომ შეძლებთ თან სხვადასხვა ენაზე და ეს უკვე აპრიორი არის იმ გამოცდილების ჩვენება, რასაც აძლევს კონკრეტული უნივერსიტეტის სწავლის პროცესში სტუდენტებს, რომ არა სწავლა განათლება ბუნებრივია ფართო მაყურებლის წინაშე, დიდი საკმაოდ მაღალი აუდიტორიის წინაშე ნამდვილად ვერ წარსდგები. და აქ ხაზი უნდა გაუსვა იმ ფაქტს, რომ სტუდენტები არ გახლდათ თქვენ მეოთხე და მესამე კურსის სტუდენტები, ეს კურსის ეს სტუდენტები იყვნენ მეორე კურსის სტუდენტები. წარმოგიდგენიათ სტუდენტი, რომელიც მეორე კურსის სტუდენტია და მას შეუძლია ვეფხისტყაოსანი. და მან გაბედა სცენაზე ასვლა და მაღალი ტრიბუნიდან ნამდვილად და შესაბამისი საელჩოების წარმომადგენლებს და ელჩების წინაშე გამოვიდა შესაბამისი ენით ვეფხისტყაოსნით. ანუ ეს არის საოცრება, ეს არის დიდი გამოწვევა, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტმა მიიღო და უკვე გადალახა და ჩვენ უკვე სამოვალო სხვადასხვა ტიპის გამოწვევებისკენ მივილთვით და გვინდა რომ კიდევ უფრო მაღალი სტანდარტი დავაწესოთ, რასაც საქართველოს უნივერსიტეტი თვლი რომ ნამდვილად ღირსეულად გადალახავს. დიდი მადლობა. კაპიტან მანანა, არქეოლოგიის პროგრამის შესახებ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო სფერო არქეოლოგია. მე მგონი თუ არ ვეუფლებით, ყველას გვაინტერესებს. კი ბატონო, არქეოლოგია არის ერთ-ერთი ის მიმართულება ჩვენს უნივერსიტეტში, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ხელშეწყობა ჩვენი უნივერსიტეტის ადმინისტრაციის მხრიდან. მათ აქვთ თავიანთი არქეოლოგიური ბაზა სამშვილდეში და ამ ბაზაზე იღებენ ისინი პრაქტიკულ გამოცდილებას. გულისხმობ სტუდენტებს უკვე პირველივე კურსიდან, პირველი კურსის დასრულების შემდეგ საზაფხულო არქეოლოგიურ გათხრებზე მიდიან. ასევე ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები უკვე ის ნაწილი, ვინც წარმატებულია და ვისაც მაღალი აკადემიური მოსწრება აქვს, მიემგზავრებიან პერსეპოლისში არქეოლოგიურ გათხრებზე. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა. მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ჩვენ თავის დროზე გვქონდა სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებთან, ამ მიმართულების სტუდენტებთან შეხება და ის რომ უნივერსიტეტმა შეძლოს ასეთ მასშტაბურ პროექტში ჩართოს სტუდენტი, ეს საკმაოდ ძვირადღირებული ხარჯია და საკმაოდ რთულია ხოლმე ასეთ კონტაქტებზე გასვლა. შესაბამისად, სტუდენტებისთვის ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება, სამომავლოდ მათი როგორც მეცნიერის მაღალ კვალიფიკაციურ დონეზე ჩამოყალიბება. ამაში ხელს უწყობს ყველანაირად ჩვენი სკოლის დირექტორიც ქალბატონი თინათი ხუდუშაური და ასევე არქეოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი დავით ბერიკაშვილი. მათ განახორციელეს ძალიან მასშტაბური არქეოლოგიური გათხრების შარშან და იპოვეს ისეთი მნიშვნელოვანი
არტეფაქტი, როგორც არის მონეტები, თამარის და ლაშა გიორგის ეპოქის. ახლა ეს მონეტები გაწმენდის და დამუშავების პროცესშია. თვითონ არ მხოლოდ მონაწილეობდნენ პროცესში, არამედ იპოვეს. იპოვეს, დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან წყნარად ვამბობთ ამის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კულტურისთვის, ფაქტობრივად. კი ბატონო. და ასევე ეს მონეტები, როდესაც გაიწმინდება და ასე ვთქვათ, სისრულეში მოვა, შემდეგ ჩვენთან უნივერსიტეტში არის მუზეუმი, მუზეუმი, არქეოლოგიის მუზეუმი და ამ მუზეუმში გამოიფინება და ალბათ რაღაც ღონისძიებასაც გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს უკვე ფართო საზოგადოებისთვის გახდეს ცნობილი. ეს კიდევ ერთი დაინტერესება, არა მხოლოდ სტუდენტებისთვის, რომ არსებობს უნივერსიტეტში არქეოლოგიის მუზეუმი, სადაც ინახება ალბათ უნიკალური ნიმუშები და ამ ნიმუშებს ემატება კიდევ ის ნიმუშები, რომელსაც პერიოდულად აღმოაჩენენ. და ისინი არიან უშუალო მონაწილე. ეს ძალიან ჩვენც როდესაც ჩვენ ვიყავით სტუდენტები, ჩვენც დავდიოდით ხოლმე არქეოლოგიურ გათხრებზე, ჩვენ ვიყავით ასევე აწყურში გახდით იგოეთშიდაც, მაშინაც იყო ხოლმე მნიშვნელოვანი აღმოჩენები. ამ მიმართულებით პრაქტიკულად ან დღიდან ამ უნივერსიტეტის არსებობისა ყველანაირი ხელშეწყობა იყო ყოველთვის სტუდენტებისთვის, რომ ესეთ ღონისძიებებში მიეღოთ მონაწილეობა, თუმცა ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არის არქეოლოგიური ბაზა, რომელიც უშუალოდ ეკუთვნის საქართველოს უნივერსიტეტს და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ. ისტორიის პროგრამების შესახებ ისტორიის პროგრამა შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პროგრამა, თავისი ძალიან აქტიური ხელმძღვანელით, ქალბატონი ცირა ჩიკვაიძე ხელმძღვანელობს ამ მიმართულებას. ქალბატონი ცირა მაქსიმალურად არის ორიენტირებული, რომ სტუდენტებს შესაძლებლობა მისცეს სხვადასხვა საერთაშორისო პროექტებში იყვნენ ჩართული და უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში ისინი რამდენჯერმე გახდნენ წასული ისრაელში, ასევე პოლონეთში და ეს იყო მასპინძელი ქვეყნების მიერ დაფინანსებული. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ისტორიის მიმართულება მაქსიმალურად ცდილობს, რომ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები ადგილობრივ ჩვენს უნივერსიტეტში იყვნენ დასაქმებულები. ეხლა სულ რამდენიმე თვის წინ უკვე ჩვენმა პირველმა ბაკალავრმა თამრიკო ლეკიაშვილმა დაიცვა უკვე დისერტაცია. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ისეთ ახალგაზრდა უნივერსიტეტისთვის, როგორც არის საქართველოს უნივერსიტეტი, მაინც ახალგაზრდა უნივერსიტეტად ვითვლებით, ხო, ჩვენ სულ რაღაც 14-15 წელია რაც ვარსებობთ და შესაბამისად უკვე რომ დოქტორიც, ხარისხის მქონე ადამიანები გვყავს, ესეც უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომლებმაც სამივე საფეხური პრაქტიკულად ჩვენთან გაიარეს და მათაც გამოიყენეს ის შესაძლებლობები, რა შესაძლებლობებით შესთავაზა უნივერსიტეტმა აბიტურიენტებს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონ რევაც. შეთავაზებები ძალიან ბევრია. ნაწილობრივ თქვენ ამის შესახებ ისაუბრეთ, დიახ. ის რომ პრაქტიკოსი ლექტორები არიან და უშუალო მონაწილეობას იღებენ პროცესებში, ამის შესახებაც ვთქვით, თუმცა კიდევ ბევრი გვაქვს სათქმელი. ძალიან საინტერესო ალბათ ერთ-ერთი საყურადღებო და მნიშვნელოვანი ფაქტი ჩვენი მოსახლეობისთვის, არა მხოლოდ საქართველოს, მაგრამ ისევ გავიმეორებ სოციალური ფონის ეს დღევანდელი რეალობის გამო გადახდა და ფინანსური ანაზღაურება. აი, როგორ ხდება თქვენთან, რა შეღავათები არსებობს და რა სთავაზობთ ზოგადად აბიტურიენტებს? ძალიან კარგი კითხვა. იმდენად რამდენადაც საქართველოს სოციალურ ფონდს თუ გავითვალისწინებთ. საქართველოს უნივერსიტეტი ზოგადად ორიენტირებულია განათლების მიცემაზე. ღირსეული, ხარისხიანი განათლების მიცემაზე. და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით სიტუაციას, როდესაც ოჯახებს არ აქვთ შესაბამისი შემოსავალი, რომ სრულად დაფარონ სწავლის გადასახადი. ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ის ხარისხი, რომელსაც ჩვენ ვაწოდით სტუდენტებს და გვაქვს ზოგადად, ხელმისაწვდომი იყოს
გარკვეულწილად მისაღებ ფასად და ხშირ შემთხვევაში ჩვენი გადასახადი უტოლდება სახელმწიფო უნივერსიტეტების გადასახადს, რაც გახლავთ 2250 ლარი. დიახ, აი შეგაწყვეტინებთ და გითანხმებით აბსოლუტურად და ჩვენ ვიცით სტუდენტები, რომლებმაც სწორედ ფინანსების არქონის გამო დატოვეს ის არჩეული უნივერსიტეტები, სპეციალობას ვერ დაეუფნენ იმის გამო, რომ ოჯახებს არ აქვთ შესაძლებლობა გადაუხადონ შვილებს ან თვითონ თუნდაც სამიანთი მუშაობის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მუშაობს. მუშაობის შედეგად აღებული თანხებით დააფინანსონ თავიანთი თავი, ამიტომ ეს სეგმენტი, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, არის უმნიშვნელოვანესი. უმნიშვნელოვანესია. და სწორედ ამიტომ საქართველოს უნივერსიტეტი პირველივე კურსიდან ნებისმიერ სტუდენტს აძლევს საშუალებას, რომ გადასახადი მათ გავუყოთ ჩვენ 10 ნაწილად. 10 ნაწილად, დიახ. ანუ ფაქტობრივად პრაქტიკა არსებობს. ძალიან ფაქტობრივად არ მსმენია ნამდვილად. საქართველოს უნივერსიტეტი ამ შესაძლებლობას აძლევს სტუდენტებს პირველივე დღიდან, როდესაც ისინი შეაბიჯებენ საქართველოს უნივერსიტეტში, მათ შეუძლიათ დაწერონ განცხადება და 10 ნაწილად გაყვან თანხა. ფაქტობრივად ეს გულისხმობს, რომ თვეში გადაიხადონ, ვთქვათ, 225 ლარი, რაც ფაქტობრივად არის ის შესაძლებლობა, რაც თითოეული ოჯახისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამის შემდეგ უკვე სტუდენტი როდესაც გადავა მეორე მესამე კურსზე, სტუდენტი თვითონ წერს განცხადებას ეგრეთ წოდებულ სოციალურ საკითხთა კომისიის სახელზე და უთითებს თუ როგორი გრაფიკი სურს. ანუ ჩვენ არ ვუწესებთ მას სტუდენტზე მორგებული გრაფიკი, ნამდვილად ჩვენ გვაქვს სტუდენტზე მორგებული გრაფიკი. ამის შემდეგ სტუდენტი თვითონ წყვეტს როგორი გრაფიკით სურს გადაიხადოს, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად მივესალმებთ იმ ფაქტს, რომ სტუდენტები ცდილობენ თვითონაც გადაიხადონ გადასახადი, ისინი მუშაობენ და სწორედ ამიტომ საქართველოს უნივერსიტეტი მათ ძალიან დიდ ხელშეწყობას უკეთებს. მათ ჩვენ ვაძლევთ ცხრილს და თვითონ რეგისტრირდებიან, როდის უნდათ საგანი დილის 9-ზე, 2-ზე, 7-ზე მორგებით საკუთარ სამუშაო გრაფიკთან. აი როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს ძალიან ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს, ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს, მაგრამ ჩვენი პრიორიტეტი არის უნივერსიტეტი, ჩვენი პრიორიტეტი არის განათლება, ამიტომ ჩვენ ოჯახურ გარემოს ვუქმნით. ოჯახურ გარემოს ვუთქვით, ჩვენ ძალიან გვესიამება თქვენ თუ გვესტუმრებით ჩვენთან უნივერსიტეტში, ჩვენ მასპინძლობას გაგიწევთ საქართველოს უნივერსიტეტში და გაჩვენებთ რა გარემოს ვუქმნით ჩვენ სტუდენტებს. 10 ნაწილად გადახდა, შემდეგ სოციალური კომისიის სახელზე დაწერონ განცხადება და როგორც სურთ მას ისე გადაიხადონ ეს თანხა. ამის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი, რაც მე ჯერ არ მithქვამს, ის არის რომ აბიტურიენტები მიყურებენ ახლა სავარაუდოდ, მათ ვეტყვი რომ თუ ისინი პირველ ადგილას დაწერენ საქართველოს უნივერსიტეტს, მათ ავტომატურად 20%-იანი ფასდაკლება ექნებათ საქართველოს უნივერსიტეტის ნებისმიერ პროგრამაზე. ეს უკვე მექანიკურად ხდება. აქედან გამომდინარე, თუ სტუდენტები, სამომავლო სტუდენტები პირველ ადგილას მოხაზრებში დაწერენ საქართველოს უნივერსიტეტს, მათ 20%-იანი ფასდაკლება ექნებათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს კიდევ ძალიან ამცირებს გადასახადს და მეტ საშუალებას აძლევს ნამდვილად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული სტუდენტისათვის. ეხლა მე და ქალბატონი ბანანა ვიმყოფებით ქუთაისში და პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ქუთაისი არის ის ქალაქი, რომელმაც მე ძალიან მომხიბლა და უკვე შემიყვარდა და ფაქტობრივად ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ხშირად ჩამოვიდეთ აქ. ნამდვილად და ხალხს ძალიან შეგვიყვარდა გარემო ხალხი. რატომ ვიმყოფებით ჩვენ დღეს აქ? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. ჩვენ 7 დიდ ქალაქში გვაქვს რეგიონალური ოფისები, სადაც ეს ოფისები საშუალებას აძლევენ აბიტურიენტებს, მასწავლებლებს, რომ დაესწრონ გარკვეულ ტრენინგებს, შეხვედრებს, გაიღრმავონ ცოდნა, მიიღონ სერტიფიკატი და ასე შემდეგ. ხელოვნებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლამ ვალდებულება აიღო იმისა, რომ ქუთაისში ჩაეტარებინა სრულიად უფასო ტესტირება აბიტურიენტებისათვის. იგულისხმება დღეს ქართულ ინგლისურ ენაში ტარდება ტესტირება. ეს არის სიმულაციური ტესტირება ერთიანი ეროვნული გამოცდებისა. სტუდენტები დაწერენ არსებულ ტესტს, ზუსტად იგივე სტილით, რაც არის ეროვნულ გამოცდებზე. ისინი ამაში არაფერს არ გადაიხდიან. შემდეგ ამ ტესტირებას შეამოწმებენ ის ლექტორები, რომლებიც უშუალოდ იღებენ მონაწილეობას ერთიანი ეროვნული გამოცდების ნაწერების შესწორებაში და ამის შემდეგ ჩვენ დავუგზავნით ქულებს სტუდენტებს, სამომავლო სტუდენტებს, იმის შესახებ თუ რა ქულა მიიღეს, სად დაუშვეს შეცდომა, რა კუთხით უნდა იმუშაო, რა მიმართულებით სჭირდებათ უფრო მეტი მუშაობა და ასე შემდეგ. ეს არის ის უპრეცედენტო შეთავაზება, რაც საქართველოს უნივერსიტეტი უკეთებს სტუდენტებს, არა მარტო ინგლისურში, არამედ ქართულ
ენასა და ლიტერატურაში, ისტორიაში სტუდენტები აბსოლუტურად, აბიტურიენტები აბსოლუტურად უფასოდ იღებენ მონაწილეობას. დღეს ჩვენ გვაქვს აგრეთვე შეხვედრა ქუთაისელ აბიტურიენტებთან, რომლებიც ძალიან დიდი რაოდენობით არიან დარეგისტრირებულები საქართველოს არსებულ ტესტირებაზე, დაახლოებით 150-მდე აბიტურიენტია დარეგისტრირებული, რაც ფაქტობრივად მეტყველებს, რომ საქართველოს უნივერსიტეტის მიმართ არის ძალიან დიდი ინტერესი და ეს ინტერესი ჩვენ კიდევ უფრო დიდ ენერგიას გვაძლევს და დიდ мотивაციას გვანიჭებს, რომ უფრო მეტი გრამე გავაკეთოთ აბიტურიენტებისათვის და არა მარტო აბიტურიენტებისათვის, მასწავლებლებისთვის და ასე შემდეგ. ყველა იმ ინდივიდისათვის, ვინც დაინტერესებული საგანმანათლებლო სივრცით და კერძოდ საქართველოს უნივერსიტეტით. აი, ის შეთავაზება, რასაც თქვენ აკეთებთ, ხსნის სტრესს პირველ რიგში. და ეს ერთ-ერთი მთავარი მომენტია, ამიტომ რომ შესაძლოა სტუდენტს, აბიტურიენტს კონდეს განათლება, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი გარკვეულ მომენტში სტრესის გამო ვერ იღებს აი იმ ქულებს და ვერ აღწევს იმ შედეგს, რაც რეალურად მას შეუძლია. მეორე, საკუთარი შესაძლებლობების შესახებ იღებს ინფორმაციას. ესეც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და იღებენ გამოცდილებას ასევე. ამიტომ ამას არა მხოლოდ ერთი მიმართულებით აქვს დატვირთვა, მრავალმხრივი დატვირთვა გააჩნია. ერთი წამით შეგაცვლოთ იმ ბოდიშით. უნდა აღინიშნო ხშირ შემთხვევაში რამდენჯერმე ვთქვი აბიტურიენტების ნაცვლად სტუდენტები. სტუდენტებიც ნამდვილად მისასალმებელია იმდენად რამდენად ჩვენ გვაქვს მობილობა, გარე მობილობა და სტუდენტებს შეუძლიათ გადმოვიდნენ ჩვენს უნივერსიტეტში მობილობის მეშვეობით და საქართველოს უნივერსიტეტის პრაქტიკა აჩვენებს, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი გადმოდის მობილობით, იმიტომ რომ დამერწმუნებით პირველი კურსის პირველი სემესტრიც ერთგვარი გაცნობა. ეცნობიან სტუდენტები გარემოს, სწავლების ხარისხს და ასე შემდეგ. მას შემდეგ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას, გადავიდნენ თუ არა მობილობის გამოყენებით სხვა უნივერსიტეტში. და როგორც საქართველოს უნივერსიტეტის პრაქტიკა აჩვენებს, ეს ძალიან მაღალი რაოდენობაა სტუდენტებისა, რომლებიც სარგებლობენ გარე მობილობით და გადმოდიან საქართველოს უნივერსიტეტში. ეს ეხება არა მარტო საბაკალავრო საფეხურს, ეს ეხება სამაგისტრო, სადოქტორო საფეხურს, იმიტომ რომ მიმდინარე სტუდენტების რაოდენობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თქვათ საქართველოს უნივერსიტეტი ერთ-ერთი მოწინავე უნივერსიტეტია საქართველოს ბაზარზე და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ არა მარტო ქართულ სტუდენტებზე, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი უცხოელი სტუდენტი, რომლებიც საქართველოს უნივერსიტეტში სწავლობენ. მათ შორის თქვათ ინგლისურ ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამა გვაქვს ქართველი სტუდენტებისთვისაც და გვაქვს თქვათ უცხოელი სტუდენტებისთვისაც, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩამოდიან საქართველოს უნივერსიტეტში. ეს ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ საქართველოს უნივერსიტეტის დიპლომი მთელ მსოფლიოში აღიარებულია და ამავდროულად ცნობადობა არის ძალიან მაღალი საქართველოს უნივერსიტეტის და იმიტომ რომ ჩვენ ყავს სტუდენტები სამხრეთ ამერიკის კონტინენტის ქვეყნებიდან, ევროპიდან, აზიიდან, აფრიკიდან და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ეს არის ის ფაქტი, რაც ამტკიცებს, რომ არა მარტო ქართული ბაზრისათვის შრომობს საქართველოს უნივერსიტეტი, ჩვენ მისიად ვიღებთ, რომ საერთაშორისო ბაზრისთვისაც მოვამზადოთ სტუდენტები. და კითხვის ნიშნები, რომელიც ძალიან ხშირად ჩნდება ხოლმე დიპლომთან დაკავშირებით, გამოადგებათ თუ არა სტუდენტებს ეს დიპლომი ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ, ეს კითხვის ნიშნები ამ შემთხვევაში ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი ბაკალავრეთის კურსდამთავრებულები თავისუფლად აგრძელებენ სწავლებას სამაგისტრო საფეხურზე და შემდეგ ამისა სადოქტორო საფეხურზე. იმიტომ რომ ჩვენი პროგრამები მუშავდება არა მარტო ქართულ სპეციალისტებთან ერთად, ჩვენ პროგრამების შემუშავებაში ჩართულები არიან უცხოელი სპეციალისტები, რომელთა რეკომენდაციებს რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ და ის რაც მინდოდა მე თქვა და გამოვრჩა ეს გახლავთ ის, რომ საბაკალავრო პროგრამები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს იყო ინგლისური ფილოლოგია, ქართული ფილოლოგია, თქვათ აღმოსავლეთმცოდნეობა და ასე შემდეგ. ყველა ამ პროგრამამ მეგობრებო, ძირფასო აბიტურიენტებო, მაყურებელო, სრული 7 წლიანი აკრედიტაცია გაიარა, უპირობო აკრედიტაცია გაიარა, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ის სწავლების მეთოდი, შედეგი, გამყენებული ლიტერატურა და კვალიფიციური პერსონალი, ვინც არის ჩართული, სრულად აღიარებულია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ და რა თქმა უნდა, ჩვენ 7 წელი გავაგრძელებთ სტანდარტულად მოღვაწეობას და ის პერსპექტივები, რომლებიც დასახული გვაქვს მიზნები, ეს კიდევ უფრო გვეხმარება, რომ მივახციოთ ყველაფერს და
ამ პროცესში ჩავთვით ჩვენი სტუდენტებიც, იმიტომ რომ ის ტრენინგები, ის კონფერენციები, რომელსაც ჩვენ ვაწყობთ საერთაშორისო ადგილობრივი, ეს არის ფაქტობრივად საშუალება იმისა, რომ თვითონ სტუდენტებმა, რომლებიც არიან მეორე, მესამე კურსზე გამოავლინონ საკუთარი ცოდნა, მიიღონ პრაქტიკული, თქვათ, გამოცდილება და ფაქტობრივად ამავდროულად მიიღონ ის ცოდნა, რომელსაც გვიზიარებს უცხოელი საზოგადოება. ახლა თქვათ 2 დღის წინ ჩატარდა ტრენინგები შვედეთის უნივერსიტეტის წარმომადგენლების მიერ, 4 ივნის ტარდება აგრეთვე ტრენინგი, რომელიც გულისხმობს მასწავლებელზე ორიენტირებულ სწავლებიდან როგორ გადავიდეთ სტუდენტზე ორიენტირებულ სწავლებაზე და ზოგადი ტრენინგები, ახლა ვთქვათ 25 მაისს ჰქონდა მე-11 ჰუმანიტარულ მეცნიერებათა კონფერენცია საქართველოს უნივერსიტეტში, სადაც უამრავმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა სხვადასხვა სექციაში და ეს არის ფაქტობრივად ის, რითაც ჩვენ ვამაყობთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ლექტორსა და სტუდენტს შორის თვლი რომ ლექტორის პოზიციიდან საუბრობ, ხარ რომ არ უნდა იყოს ისეთი ზღვარი, რომ თითქოს და სტუდენტს ერიდება ლექტორთან მისო და არის რაღაცა ესეთი ეტაპობრივი მიმართება მათ შორის. ჩვენ ვართ თითოეული სტუდენტისთვის ღია, ჩვენ გვაქვს საკონსულტაციო საათები და მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ 21 საუკუნეში და სოციალური ქსელები აგრეთვე ეხმარება, რომ ძალიან ეფექტური კომუნიკაცია გქონდეს ჩვენ სტუდენტებთან. და ეს არის ის ურთიერთობა, რაც სტუდენტს გააჩნია ლექტორთან, ლექტორს ლექტორთან, სტუდენტთან და ფაქტობრივად ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აისახება კიდეც თქვენს წარმატებაზე, თქვენი კრეატიულობიდან და ინოვაციებიდან გამომდინარე, მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ არაერთი სიახლე გექნებათ, მაგრამ მე იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ აუცილებლად გვესტუმრებით და კიდევ გააცნობთ ჩვენს ტელემაყურებლებს ინფორმაციას, ეს მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ და ჩვენს ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო, რომ გადაცემის სტუმრები გახლდათ რევას ტაბატაძე, ევროპული ენებისა და ფილოლოგიის დეპარტამენტის ლექტორი, საერთაშორისო ტრენერი არაფორმალურ განათლებაში და საქართველოს უნივერსიტეტში და საქართველოს უნივერსიტეტის ანთროპოლოგიის დოქტორანტი მანანა წერეთელი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ თვითონსო ტელემაყურებლებო, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.